სწორედ ახლა არის დრო, რომ ვაკეთოთ ციკეთი. ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ მიხვდებით, თუ რამდენად მარტივია ეს. კარგი იქნება, თუ ამ აქციას ჩვენი ქვეყანაც შევერთდება. Ასრულს გადადო სიკეთის კეთება ხვალისთვის, ხვალ შეიძლება ძალიან გვიანი იყოს. შენ არ ჭირდება მიზეზი გადასხმებს დაეხმარო. Ეთილი ადამიანი ეს იგივეა, რაც სინათლე გვირაბის ბოლოს. არაფერია იმაზე კარგი შეცნება, რასაც სიკეთის კეთებისას შეიცნობს ადამიანი. Siket ei sarisen, romelic smena dakveitebulebs sheuzliat ismin da bmebs sheuzliat dainakho. Ayazus dagargo shansi ketili sitvis tknis. ერთად ვაკეთოთ სიკეთე.